საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით განათლების საერთაშორისო ცენტრი შეიქმნა, როგორც მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე ნინო კობახიძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, ცენტრის მიზანია საქართველოს მოქალაქეებისთვის უმაღლესი საერთაშორისო განათლების ხელმისაწვდომობა და საჯარო სექტორის უზრუნველყოფა კვალიფიციური კადრების დეფიციტურ მიმართულებებში. კობახიძის განცხადებით, სადოქტორო და სამაგისტრო პროგრამების დაფინანსება შეუძლია საქართველოს ყველა მოქალაქეს, მათ შორის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ თანამოქალაქეებს. ასევე განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე და სოციალურად დაუცველ პირთა დაფინანსებას. განათლების საერთაშორისო ცენტრში ღია კარისხე 15 მაისს გაიმართება. სამაგისტრო, სადოქტორო და საჯარო მოხელეთა გადამზადების პროგრამებზე მიღება 7 მაისიდან დაიწყება და 7 ივნისამდე გაგრძელდება. საერთაშორისო ცენტრი ახორციელებს სამ ისეთ მნიშვნელოვან და ძირითად პროგრამას, როგორიცაა წამყვან საერთაშორისო უნივერსიტეტებში სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე სწავლის დაფინანსება, საზღვარგარეთ მყოფი წარმატებული სპეციალისტების, მკვლევარებისა და პრაქტიკოსების, როგორც საქართველოს მოქალაქეების, ასევე უცხოელი სპეციალისტების მოწვევა საქართველოში, მათი ცოდნის და გამოცდილების გაზიარება ქართველი სპეციალისტებისათვის და დაინტერესებული პირებისთვის. პროფესორთა მესამე პროფესიული გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების კურსების ორგანიზება საჯარო სექტორში დასაქმებული შუა რგოლის მოხელეთა.